ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. $861,609,000 ლარი სწორედ ეს თანხა გათვალისწინებული თბილისის 2018 წლის ბიუჯეტის გეგმაში. რა მიმართულებები იქნება პრიორიტეტული 2018-ში? კომუნიკაციების ეროვნული კომისიის თავმჯდომარეს შესაბამისი აკადემიური ხარისხი არ გააჩნია. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს კახა-ბექაურის თანამდებობიდან გადადგომას ითხოვს. საღამომშვიდობის საქმის კურსი განაგრძობს თქვენთვის მუშაობას და მას ბექა ბაციკაძე წარმოგიდგენთ. 2017 წლის 9 თვეში საქართველოში პირდაპირ უცხოური ინვესტიციების სახით $1,340,000,000 შემოვიდა. ამ თანხის 28% მოდის საქართველოს უმსხვილეს ინვესტორ ქვეყანაზე აზერბაიჯანზე, ხოლო აზერბაიჯანული ინვესტიციის უდიდესი ნაწილი შახ-დენიზის მილსადენის მშენებლობის პროექტზე მოდის. ინვესტიციებით მეორე ადგილზე თურქეთია, საიდანაც 2017 წლის 9 თვეში საქართველოში $259 მილიონი ჩაიდო. წინა წელთან შედარებით ჩვენ გვაქვს 17%-ზე მეტი პირდაპირ უცხოური ინვესტიციების ზრდა კვარტალთან შედარებით და მინდა აღნიშნო, რომ მხოლოდ 2017 წლის მესამე კვარტალში ჩვენ ქვეყანაში $594 მილიონი ინვესტიციები შემოვიდა, რაც როგორც აღნიშნე 17%-ზე მეტიც და არის წინა წელთან შედარებით. აქვე მინდა აღნიშნო, რომ მთლიანად პირველი 3 კვარტალი, რომ შევადაროთ 2016 წლის 3 კვარტალს, აქაც ჩვენ 3%-იანი ზრდა გვაქვს და მთლიანად პირდაპირ უცხოური ინვესტიციები, რომელიც ჩვენ ქვეყანაში არის შემოსული, შეადგენს $1,345 მილიონი. პირველმა ვიცე-პრემიერმა, რომელმაც მიმდინარე ეკონომიკური პარამეტრების შეაჯამა რეინვესტირების გაზრდილ მაჩვენებელზეც ისაუბრა, მისი განცხადებით 2016 წლის ანალოგიურ პერიოდში კერძო სექტორიდან ბიზნესში $78 მილიონი იყო რეინვესტირებული, მიმდინარე წელს კი ეს მაჩვენებელი $591 მილიონია. არის რეინვესტირების მონაცემი, რომელიც საშუალოდ საქართველოში $200-დან $300 მილიონამდე მერყეობდა ბოლო წლების განმავლობაში და რა თქმა უნდა აღნიშნული რიცხვის ზრდაზე იმოქმედა სწორედაც რომ იმ ბიზნეს მეგობრული ფისკალური რეფორმის გატარებამ, კერძოდ კი მოგების გადასახადის რეფორმამ, რომელმაც მისცა სექტორს რეინვესტირების წახალისება და შესაბამისი შესაძლებლობები. მინდა აღნიშნო, რომ თუ შარშან ანალოგიურ პერიოდში $318 მილიონი იყო რეინვესტირებული კერძო სექტორის მხრიდან ბიზნესში, წელს ანალოგიურ პერიოდში არის $591 მილიონი. განცხადება დღეს დიმიტრი კუმსაშვილმა ეკონომიკის სამინისტროს შენობასთან დაკავშირებითაც გააკეთა. მისი თქმით, ის შესაძლოა რამდენიმე სამინისტროში გადანაწილდეს. მისივე ინფორმაციით, სამინისტრო არსებულ შენობას, რომელიც ამ ეტაპზე აქვს ნაქირავები, სავარაუდოდ მომდევნო წლის დასაწყისში დაცლის. ჩვენ ვფიქრობთ, რომ მათ შორის ეკონომიკის სამინისტრო უკვე გადანაწილდეს რამოდენიმე შენობაში. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ნაქირავები გვაქვს შენობა, დიდი იმედი გვაქვს, რომ ოპტიმიზაცია ამის შესაძლებლობას მოგცემს და ალბათ პირველი კვარტლის ბოლოს ჩვენ შევძლებთ, რომ დავცალოთ ეს შენობა და გადავნაწილდეთ. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის რა თქმა უნდა საუკეთესო სურვილი იმისათვის, რომ ჩვენ თანხები დავზოგოთ, მაგრამ ძალიან ბევრ რამეზე იქნება დამოკიდებული. მიმდინარე წლის სტატისტიკით დაახლოებით $140 მილიონი ეკონომია გვაქვს, აქედან $100 მილიონი სახელმწიფო ანაზღაურებებია, ხოლო $40 მილიონი ადმინისტრაციული ხარჯია. ამის შესახებ ფინანსთა მინისტრმა მომკ ბახტაძემ განაცხადა. ფინანსთა მინისტრის თქმით, სტრუქტურულ რეფორმებთან დაკავშირებით ის ხვალ პარლამენტში უფრო დეტალურად ისაუბრებს, თუმცა დღესაც შეუძლია გარკვეული ციფრები გააჭრევოს. რაც შეეხება თუ სამინისტროების ასე ვთქვათ გაერთიანება იგულისხმება, ბუნებრივია გაერთიანებული სამინისტროების ახალ ხელმძღვანელებს ექნება დრო, რომ ჩამოაყალიბონ ახალი ორგანიზაციული სტრუქტურა და ასე ვთქვათ წარუდგინონ ეს მთავრობას, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ. პარლამენტში ჩვენ ამ ციფრებს უფრო დეტალურად ვიტყვით, საუბარი არის უკვე $140 მილიონი ეკონომიაზე, რომელიც ვფიქრობ, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი ციფრია.
ფინანსთა მინისტრი დღეს ბიზნესს შეხვდა, სწორედ ამ შეხვედრაზე გაკეთდა ის განცხადება, რომელიც რამდენიმე წამის წინ მოისმინეთ, რაც შეეხება ბიზნესის მხრიდან დღევანდელ შეხვედრაზე დაყენებულ ინიციატივებს, ერთ-ერთი შეეხებოდა ავანსის დაღიგეთი დაბეგვრის გაუქმებას და მხოლოდ სამშენებლო სექტორისთვის დატოვებას, რადგან კერძო სექტორის ინფორმაციით ეს მათ გარკვეულ პრობლემებს უქმნის. Ამ თემაზე ფინანსთა მინისტრმა ბიზნესს მხარდაჭერა აღუთქვა, მაგრამ მისი მტკიცებით ეს საერთაშორისო ვალდებულებაა. Teti საკითხი, რომელიც ბიზნესს აღელვებს და ანერეულებს, ეს არის რომ არ იბეგრებოდეს ავანსი დამატებითი ღირებულების გადასახადი და ძალიან გაგვეხარდა, როცა მინისტრმა აღვიქვა დახმარება ამ კუთხით და თქვა, რომ ის ამ საკითხს შეისწავლის თავის კოლეგებთან ერთად და შესაბამისად ჩვენ გადაწყვეტილებას დავალოდებით. ეს არის ჩვენი ინიციატივა, ჩვენ გავიგეთ, რომ ბატონი მინისტრი მზად არის, რომ ჩვენ მოგვისმინოს და ამაზე დეტალურად ვიმუშაოთ. ეს საკითხი შეთანხმებული არის DCFTA-ის დოკუმენტში, ევროკავშირთან ასოცირებულ ხელშეკრულების დოკუმენტში და აქედან გამომდინარე ის ეხება ყველა სექტორს. მე ვიზიარებ, რა თქმა უნდა, პოზიციას, რომ მაქსიმალურად უნდა შეეცადოს მთავრობა, რომ ნებისმიერი ინვესტიცია, ნებისმიერი ესეთი ინიციატივა იყოს მოქნილი ბიზნესისთვის, მაგრამ ეს არის საერთაშორისო ვალდებულება და ჩვენ ამ ვალდებულებას პატივი უნდა ვცეთ. ანუ ვერ შეიცვლება ეს არის საერთაშორისო ვალდებულება და ჩვენ ვალდებულებას პატივი უნდა ვცეთ, მაგრამ უნდა შევეცადოთ, რა თქმა უნდა, რომ თითოეული სექტორის საკითხი გავიაროთ ცალ-ცალკე და განვიხილოთ ერთად რა შესაძლებლობა გვექნება. თბილისის 2018 წლის ბიუჯეტი, რომელიც 861.609.000 ლარს შეადგენს, პროექტის პირველ ვარიანტთან შედარებით 46.399.000 ლარითაა გაზრდილი. თბილისის ახალი მერის კახაკალაძის გუნდის მიერ გადამუშავებული ბიუჯეტის პროექტი ძირითადად სახელმწიფო ბიუჯეტიდან სპეციალური ტრანსფერის სახით 53 მილიონი ლარის გამოყოფის შედეგად გაიზარდა. რაც შეეხება თბილისის 2018 წლის ბიუჯეტის პროექტით გათვალისწინებულ პრიორიტეტულ მიმართულებებს, ხარჯები ასე გადანაწილდა: სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის მშენებლობა აღდგენისათვის გათვალისწინებული 130.521.000 ლარი. ინფრასტრუქტურის ობიექტების მშენებლობა, ექსპლუატაციისა და ავარიული შენობების გამაგრებისათვის 195.642.000 ლარი, ეკოლოგიური მდგომარეობის გაუმჯობესებისთვის 88 მილიონი. ეკონომიკის განვითარების ხელშეწყობისთვის 2.990.000 ლარი. ჯანმრთელობის დაცვისა და სოციალური უზრუნველყოფისათვის 180.540.000, განათლების სფეროსათვის 117 მილიონი ნახევარი, კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდული მიმართულებებისთვის თითქმის 29 მილიონი. ამასთან წარმოდგენილი დოკუმენტის მიხედვით თბილისის მუნიციპალიტეტებში 2018 წელს შრომის ანაზღაურების ბიუჯეტი მიმდინარე წელთან შედარებით შემცირებულია 5.170.000 ლარით და 82.717.000 ლარს შეადგენს. მომუშავეთა რიცხოვნობა კი 5.144 ადამიანით განისაზღვრა, რაც 2017 წლის მაჩვენებელზე 3 დასაქმებულით ნაკლებია. ბიუჯეტის პროექტი დღეს საკრებულოს დეპუტატებმა შეაფასეს. მისასალმებელია, რომ თბილისის მერიისა და ცენტრალური მთავრობის თანამშრომლობის შედეგად პირველივე წელს ხდება თბილისისთვის დამატებით 60 მილიონი ლარის მობილიზება, რომლის ძირითადი ნაწილი ძველი თბილისის რეაბილიტაციას მოხმარდა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ 2018 წელს მუშაობა დაიწყება თბილისის სატრანსპორტო სისტემის განვითარების გეგმაზე, რომელზე დაყრდნობითაც თავიდან უნდა ავიცილოთ სატრანსპორტო კოლაფსი და შევძლოთ საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარება. წლის მანძილზე შესაძლებელია სხვადასხვა ტიპის ცვლილებებზე კიდევ არაერთხელ მოგვიწევს მსჯელობა, როგორც სოციალური მიმართულებით, ასევე მერიაში მიმდინარე სტრუქტურული რეორგანიზაციიდან გამომდინარე. ჩვენთვის მართლაც მოულოდნელი იყო, რომ დაანონსებული ოპტიმიზაციის ნაცვლად ფაქტიურად ის მუხლი, საიდანაც ფინანსდება შტატგარეშე მოსამსახურეები, რესტორნები, ფურშეტები, მივლინებები, ეს ხარჯები გაზრდილია და ფაქტიურად ბიუროკრატია გაზრდილია ამ წარმოდგენილი ბიუჯეტით. ჩვენთვის მოულოდნელი იყო, რომ ეკონომიკა დასაქმება, რომელიც უნდა იყოს პრიორიტეტი ბიუჯეტიდან, მხოლოდ 0.34%-ია გამოყოფილი. ამ ბიუჯეტიდან ჩანს, რომ ზუსტად იგივენაირად დაჯარიმდებიან თბილისელები სიტი პარკისგან, როგორც მანამდე ჯარიმდებოდნენ, რადგანაც შემოსავლები სიტი პარკისგან და ჯარიმე ბიუჯეტში ზუსტად იგივეა დატოვებული. კახა ბექაური კომუნიკაციების ეროვნული კომისიის თავმჯდომარის საკვალიფიკაციო მოთხოვნებს ვერ აკმაყოფილებს. ასეთია საერთაშორისო გამჭირვალობა საქართველოს კვლევის დასკვნა. სამთავრობოს ცნობით, კახა ბექაურს შესაბამისი აკადემიური ხარისხი არ გააჩნია. რაც საკმარის საფუძველია მისი თანამდებობიდან წასვლისა. რა არგუმენტები აქვს საერთაშორისო გამჭირვალობას? ელენე გოგბერაშვილი ჩაგვაყენებს საქმის კურსში. ელენე, საღამო მშვიდობის.
დიახ, ბექა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მიერ ჩატარებული კვლევის თანახმად დადგინდა, რომ საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისიის თავმჯდომარეს კახა ბექაურს თანამდებობის დაკავებისთვის კანონით დადგენილი აკადემიური ხარისხი არ გააჩნია. კერძოდ, ის არის მათემატიკოსი კანონიკი კომისიის წევრობისთვის აუცილებელ პირობად სხვა სპეციალობის განათლებას ითხოვს. 2014 წელს კახა ბექაური კომუნიკაციების ეროვნული კომისიის წევრად იქნა არჩეული. 2017 წელს კი ამავე კომისიის თავმჯდომარე დაირჩიეს. მაუწყებლობის შესახებ კანონის მე-9 მუხლის მე-6 პუნქტის თანახმად კომუნიკაციების ეროვნული კომისიის წევრს სხვა მოთხოვნებთან ერთად უნდა ჰქონდეს ეკონომიკის, საჯარო ადმინისტრირების, ბიზნეს ადმინისტრირების, სამართლის, ელექტრონული კომუნიკაციების ან ჟურნალისტიკის მაგისტრის ან მასთან გათანაბრებული აკადემიური ხარისხი. დოკუმენტების შესწავლის შედეგად საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ დაადგინა, რომ ბექაურის მიერ წარდგენილი დიპლომი და გადამზადების კურსების სერტიფიკატი კანონმდებლობით დადგენილ კრიტერიუმებს ვერ აკმაყოფილებს. მას არ გააჩნია ის დიპლომი და ის ხარისხი, რომელსაც ითხოვს საქართველოს კანონმდებლობა. კახა ბექაური თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში 1986-1992 წლებში სწავლობდა. თესეუს მიერ გაცემული დიპლომის მიხედვით მან დაამთავრა კიბერნეტიკისა და გამოყენებითი მათემატიკის ფაკულტეტი და მიენიჭა მათემატიკოსის კვალიფიკაცია. მაუწყებლობის შესახებ კანონის მე-9 მუხლის მე-6 პუნქტის თანახმად კომუნიკაციების ეროვნული კომისიის წევრს სხვა მოთხოვნებთან ერთად უნდა ჰქონდეს ეკონომიკის, საჯარო ადმინისტრირების, ბიზნეს ადმინისტრირების, სამართლის, ელექტრონული კომუნიკაციების ან ჟურნალისტიკის მაგისტრის ან მასთან გათანაბრებული აკადემიური ხარისხი. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მიერ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოსთვის მიწოდებული ინფორმაციით თესეუს მიერ მათემატიკოსის კვალიფიკაციით 1992 წელს გაცემული დიპლომი არანაირად არ უთანაბრდება მაუწყებლობის შესახებ კანონში მითითებული აკადემიური ხარისხის მოთხოვნებს. კომუნიკაციების ეროვნული კომისიის წევრობისთვის კანდიდატის შესარჩევად პრეზიდენტის მიერ პარლამენტში გაგზავნილ ცნობაში წერია, რომ ბექაურმა 1994 წელს დაამთავრა მართვის ევროპული სკოლა ISM მენეჯმენტის სპეციალობით, თუმცა როგორც ISM-ის სამართალ მემკვიდრე თავისუფალი უნივერსიტეტიდან მიღებული ინფორმაციით დგინდება, ბექაურმა 9-თვიანი ფასიანი კურსი გაიარა და აღნიშნული სასწავლო პროგრამა აკადემიურ ხარისხს არ უთანაბრდება. საქმის მიხედვით ბატონი კახიც თავად საუბრობს, რომ ეს იყო კურსი, მაგრამ ჩვენ მაინც წარმატებით გადავამოწმეთ და ამოვიღეთ, რომ ეს ლიცენზიაც იყო გაცემული ჯერ კიდევ 91 წელს, სადაც ღია წერია, სადაც 9-თვიანი კურსი. კახა ბექაური საქართველოს მედია სივრცისთვის კარგად არის ცნობილი. წლების განმავლობაში მუშაობდა სხვადასხვა მედია საშუალებებში. 2014-2017 წლებში კომუნიკაციების კომისიის წევრი გახდა, ხოლო 2017 წელს იმავე კომისიის თავმჯდომარე დაირჩიეს. დანიშვნის პროცესში ჩართული იყო 3 შტო, ეს არის პრეზიდენტის ადმინისტრაცია, მთავრობის ადმინისტრაცია, მთავრობა და ასევე პარლამენტი. არც ერთმა ამ შტომ არ გადაამოწმა ამ პირის დიპლომები და ფაქტიურად მისი დანიშვნა მოხდა ისე, რომ მის მიერ წარდგენილი დოკუმენტაციის გადამოწმება არ მოხდა. იგი მუშაობდა ბოლო პერიოდში ასევე TV9-ში, რომელიც პირდაპირ არის დაკავშირებული ბატონ ბიძინა ივანიშვილთან, შესაბამისად ეხლა ცხადია, მას შესაბამისი კონტაქტები ჰქონდა მმართველ პარტიასთან. ეკაგი გაური თვლის, რომ შესწავლილი დოკუმენტები საკმარისი მიზეზია იმისთვის, რომ კახა ბექაური საკუთარი განცხადების საფუძველზე დაკავებული თანამდებობიდან გადადგეს. საქართველოს კანონმდებლობა მსგავს შემთხვევაში კომისიის წევრის იმპიჩმენტის შესაძლებლობას არ იცნობს და არც სასამართლო წესით შემოწმების შესაძლებლობა არსებობს ამ ეტაპზე. შესაბამისად, მსგავსი კაზუსების სამომავლოდ თავიდან აცილების მიზნით ორგანიზაციას მიზან შეწონილად მიაჩნია, რომ მოცემული საკითხი გათვალისწინებული იქნას იმპიჩმენტის პროცედურების დაწყების საფუძვლად. ელენე, მე დარწმუნებული ვარ, შენ მოიკითხავდი მეორე მხარის პოზიციასაც, რაც აცხადებენ კომუნიკაციების ეროვნულ კომისიაში და შეძელი თუ არა კახა ბექაურის კომენტარის მოპოვება. ბექა, რა თქმა უნდა, მივმართეთ კომუნიკაციების ეროვნულ კომისიას, თუმცა ბექაური აღნიშნულ თემაზე კომენტარს არ აკეთებს. საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის წარმომადგენელმა ბექაურის განათლებასთან დაკავშირებით ინფორმაციის მიღების მიზნით კომისიის ოფიციალურ ვებგვერდზე მიგვითითა. ჩვენ კიდევ ერთხელ გადავხედეთ კომისიის ვებგვერდს, რითაც დასტურდება ის, რაზეც საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მიუთითებს. ბექაური კომისიის თავმჯდომარის საკვალიფიკაციო მოთხოვნებს ვერ აკმაყოფილებს. მადლობა ელენე გოგბერაშვილი, საუბრობდა თემის დეტალებზე.
მოგზაურობით. მადლობა ელენეს და განვაგრძობ საქმის კურსს. ბაქო თბილისი ყარსის რკინიგზა პროექტი, რომლის ამოქმედებასაც სამი ქვეყანა თითქმის 10 წლის განმავლობაში ელოდა. რა უნდა გააკეთონ საქართველოს, თურქეთმა და აზერბაიჯანმა ახალი დერეფნის განვითარებისთვის თურქეთის ტრანსპორტის, წყალოსნობისა და კომუნიკაციების მინისტრი პასუხობდა საქმის კურსის კითხვებს. აჰმედ არსლანი ორ ქვეყანას შორის ურთიერთობებზე და პროექტებზე, რომლებმაც ქვეყანას რეგიონალური ჰაბის ფუნქცია უნდა მოუტანოს. ნახოთ ნინო კვინტრაძის ინტერვიუ. გასაუდება თურქეთი ახალი აბრეშუმის გზიდან და მის მთავარ გამოწვევებად დღეს რას დაასახელებდით? საქართველომ, თურქეთმა და აზერბაიჯანმა წლების განმავლობაში სატრანსპორტო დერეფნის განვითარებისთვის არაერთი პროექტი განახორციელეს. სამივე ქვეყანა ევროპისა და აზიის, ასევე შუა აღმოსავლეთისა და აფრიკის დამაკავშირებელ გზაზეა. საქართველოს დამოუკიდებლობის მოპოვების პირველივე დღიდან ჩვენ მხარს ვუჭერთ მსგავს პროექტებს. ამჯერად ჩინეთმა გამოიჩინა ინიციატივა ახალი აბრეშუმის გზის განვითარების კუთხით. ეს ინიციატივა კი მხოლოდ ამ სამი ქვეყნის თანამშრომლობით არ უნდა შემოიფარგლოს. ამ სატრანსპორტო დერეფანს ბევრი უპირატესობა აქვს და ეს შესაძლებლობა უნდა გამოვიყენოთ. სწორედ ამიტომ საქართველოსთან ურთიერთობის გაძლიერებას ბევრ სხვა სფეროში ვგეგმავთ. სულ ცოტა ხნის წინ ბაქო-თბილისი ყარსის რკინიგზამ დაიწყო ოპერირება. რა არის პროექტის შემდეგი ნაბიჯი იმისთვის, რომ მეტი ტვირთვის მოზიდვა მოხდეს დერეფანში, თუნდაც ჩინეთიდან? იმისთვის, რომ სამივე ქვეყანა სატრანზიტო და სატრანსპორტო ჰაბის ფუნქცია ჰქონდეს, საჭიროა, რომ ეგრეთ წოდებული დაკარგული ჯაჭვი შეიკრას. ბაქო-თბილისი ყარსის რკინიგზით სწორედ ეს ჯაჭვი შევკარით. მშენებლობა დასრულდა და ახლა საჭიროა მისი სწორად ოპერირება. 2018 წელს რკინიგზამ მგზავრების გადაყვანასაც დაიწყებს, ასევე დასრულდება ელექტროენერგიით და სიგნალიზაციით რკინიგზის აღჭურვა. ჩვენ ასევე ვმუშაობთ უკვე არსებული მარშრუტების მესამე ხაზის დამატებაზე, რაც საშუალებას მოგცემს მეტი ტვირთი გადავზიდოთ. რას ნიშნავს მეორე ხაზის დამატება? თავდაპირველადვე მარშრუტის დიზაინში ორი ხაზი იყო გათვალისწინებული. ჩვენ დავასრულეთ პირველი ხაზის მშენებლობა და ახლა სწორედ მეორე ხაზის მშენებლობაზე უნდა დავიწყოთ მუშაობა. გავსი დერეფნების არსებობისას მუდმივად გვესმის, რომ საჭიროა საერთო, შეთანხმებული და ყველასთვის მოსახერხებელი ტარიფების არსებობა, იმისთვის, რომ დერეფანმა კონკურენცია გაუწიოს სხვა მარშრუტებს. მიმდინარეობს მსგავს სქემაზე მუშაობა. ჩვენ უკვე ვმუშაობთ იმისთვის, რომ ეს გზა გახდეს უფრო მიმზიდველი და სარგებლის მომტანი არა მხოლოდ სამი ქვეყნისთვის, არამედ რეგიონისთვის. ამისთვის მუშაობას მომავალშიც გავაგრძელებთ. საქართველოში ბოლო წლებია სარკინიგზო გადაზიდვების შემცირების ტენდენციით ხასიათდება. ამის მიზეზად ხშირად ასახელებენ რეგიონში არსებულ რთულ ეკონომიკურ მდგომარეობას. თურქეთი როგორ აფასებს? არის ეს რეალური მიზეზი თუ სხვა მიზეზებიც უნდა ვეძიოთ, მაგალითად კონკურენტ მარშრუტებში? როდესაც საერთაშორისო პროექტებზე ვსაუბრობთ, ის თავისთავად მჭიდროდ არის დაკავშირებული საერთაშორისო ვაჭრობაზე. 2008 წლის შემცირების შემდეგ სატვირთო ბაზარმა მთელ მსოფლიოში განაგრძო შემცირება. ასე იყო თურქეთშიც, თუმცა მჯერა რომ ბაქო-თბილისი ყარსის პროექტი ძალიან მნიშვნელოვან ზრდას დავინახავთ. რა გაძლევთ ოპტიმიზმის საშუალებას? ეს არის კარგად დასაბუთებული შეფასება, რადგან ბოლო წლებში ჩვენ აქტიური მოლაპარაკებები გქონდა ყაზახეთთან და ჩინეთთან ტვირთების მოზიდვის კუთხით და უკვე გვაქვს გაფორმებული კონტრაქტები, ასე რომ ეს რეალობაა, ტვირთების მოცულობა გაიზრდება. ამ მარშრუტს არ აქვს მხოლოდ პოლიტიკური დატვირთვა და მის მიღმა არის ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური გადაწყვეტილებები, როგორც საქართველოსთვის, ასევე თურქეთისთვის და ის უკავშირდება ამ ქვეყნების დამოუკიდებლობას. თქვენ ამ როლს როგორ შეაფასებდით? რა თქმა უნდა, ეკონომიკური შედეგი საკმაოდ დიდი იქნება, თუმცა შედეგი არ არის შეზღუდული მხოლოდ ეკონომიკური გავლენით. ის ასევე ხელს შეუწყობს მონაწილე ქვეყნებს შორის ურთიერთობის გაღრმავებას. გაღრმავდება მეგობრობა ხალხებს შორის. ნებისმიერ ტურისტს, რომელიც ამ ქვეყნიდან ერთ-ერთში მოხვდება, ექნება შესაძლებლობა ძალიან მარტივად მეორეში გადავიდეს. ასე რომ პროექტი კულტურული და სოციალური კუთხითაც საკმაოდ ბევრის მომტანი იქნება. თუმცა უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს არის მარშრუტი რუსეთის გარეშე. ვფიქრობ, ეს საკმაოდ მნიშვნელოვანია.
I think it's very important part. ჩვენ არ უნდა მივიჩინოთ, რომ ეს არის გზა მხოლოდ აღმოსავლეთიდან დასავლეთისკენ. მას სხვა მიმართულებაც აქვს, მაგალითად, ჩრდილოეთიდან სამხრეთის მიმართულებით. ასე რომ ჩვენ ასევე მოლაპარაკებებს ვაწარმოებთ რუსეთთანაც. სამივე ქვეყანამ უნდა შეასრულოს სატრანზიტო ფუნქცია და მათ შორის სავაჭრო ურთიერთობები დამყარდეს აფრიკასთან, შუა აღმოსავლეთთან. Okay. So, მადლობას გიხდით ინტერვიუსთვის. thank you very much for your მიკროსაფინანსო ორგანიზაცია MBC-მ ქუთაისში ახალი სერვის ცენტრი გახსნა. მომსახურების ცენტრი დაინტერესებულ პირებს თავაზობს სხვადასხვა სახის სესხებს, ასევე ფულად გზავნილებს, კომუნალურ და სხვა გადასახადების განხორციელების საშუალებას. ქუთაისის ფილიალში 10-ზე მეტი ადგილობრივი კადრია დასაქმებული. შეგახსენებთ, რომ MBC ქართულ ბაზარზე 2012 წლიდან ოპერირებს. კომპანია საქართველოში 9 სერვის ცენტრს ფლობს, რომელთაგან 6 თბილისში, დანარჩენი კი რუსთავში, ბათუმში და უკვე ქუთაისში მდებარეობს. დღეს ქალაქ ქუთაისში გაიხსნა მიკროსაფინანსო ორგანიზაცია MBC-ის ახალი სერვის ცენტრი, რომელიც განთავსდა ჭავჭავაძის 38 ნომერში. ახალი ფილიალი რეგიონის მოსახლეობას შესთავაზებს ფინანსური მომსახურების ფართო სპექტრს. ჩვენ 2017 წლიდან დავიწყეთ აქტიურად რეგიონალური ქსელის განვითარება. ეს გახლავთ ჩვენი მესამე სერვის ცენტრი თბილისის გარეთ. ქუთაისში ისევე როგორც სხვა რეგიონალურ ცენტრებში ჩვენ ძირითად აქცენტს გავაკეთებთ ბიზნეს სესხების შეთავაზებაზე. MBC არის მაღალი სოციალური პასუხისმგებლობის და მომხმარებელთა ინტერესებზე ორიენტირებული ორგანიზაცია, რომლის მთავარ პრიორიტეტს წარმოადგენს მიკრო და საშუალო ბიზნესის სესხების დაფინანსება. იმ მომხმარებელს, ვისაც არ აქვს ცნობა კომერციული ბანკების მომსახურებაზე, MBC წარმოადგენს გონივრულ ალტერნატივას. და გადაცემის ბოლოს 1 წლის წინ ნიუ-იორკში უილიამსბერგის უბანში ქართული ბისტრო გაიხსნა სახელად ჩიზბოუთი. ამ არტისტულ უბანში მისული სტუმრები ხშირად სვამენ კითხვას, რა არის ჩიზბოუთი. ჩიზბოუთი აჭარული ხაჭაპურია. ბისტროს, რომელმაც ნიუ-იორკში მალევე გაითქვა სახელი, ამერიკის ხმის ჟურნალისტი ნანა საჯაია ეწვია. ჩვენს მომდევნო სიუჟეტში ის აჭარული ხაჭაპურის ამერიკულ თავგადასავალზე მოგიყვებათ. უილიამსბურგი ბრუკლინში ერთ-ერთი ყველაზე არტისტული, ახალგაზრდული და ჰიპსტერული უბანია. ამ უბნის ერთ მყუდრო ბისტროში აჭარული ხაჭაპურის 10-მდე სახეობას გასინჯავთ. აქ აჭარულს ჩიზბოუთს ეძახიან. მოგზანდით ჩიზბოუთში. ჩიზბოუთი დავითაშვილების საოჯახო ბიზნესია. მათ კერძებზე დაწერა ჟურნალმა ნიუ-იორკერმა და მას ქართული სამზარეულოს გარდასახვა უწოდა. ბევრი ვიფიქრეთ, რა უნდა დაგვერქვა რესტორნისთვის და ასევე აჭარული ხაჭაპურისთვის ამერიკულად, ასე ვთქვათ. და მე ლეგენდა რო არის აჭარული ხაჭაპურის, რომ მოდის ბათუმიდან, რომ ეს მეზღვაურები, როდესაც ბრუნდებოდნენ სახლში, ცოლები უხვედრებდნენ ხოლმე ამ აჭარულს, რომელსაც აქვს, მზის სიმბოლო, რომელიც არის, ასე ვთქვათ, ეს კვერცხი, გული და ეს მრგვალი ყველისის ნაწილი. მანდიდან წამოვიდა ეს ჩიზბოუთი, იმიტომ რომ ძალიან გავს ნაოს. თან რაღაც ასოცირდება, იმიტომ რომ რაღაც მეზღვაურები რომ მოდიოდნენ რაღაც ეს და ყველის ნავი. ჩიზბოუთი, ანუ ყველის ნავი, ტრადიციული ქართული რესტორანი არ არის. ის ექსპერიმენტების ადგილია. chicken cheeseboat, bacon cheeseboat, ხორცით და ესე და ჩვენ ამან უფრო თამამი ნაბიჯები გადაგვადგმევინა და აი ფანტაზიას არ აქვს საზღვარი, რაღაცა blue cheese და კიდე უამრავი ტკბილი cheeseboat-ი, რატომაც არა. ხაჭაპურში შეიძლება ექსპერიმენტი ყველი და პურში, რატომაც არა. ეს რა ხაჭაპური? ეს ეხლა ხანს დავამატეთ მენიუში, არის აჭარული ხაჭაპური ბაჟეთი, საცივი. რომელიც მოვიფიქრეთ მადლიერების დღისთვის, Thanksgiving-ისთვის, იმიტომ რომ აქ ხონუ ტრადიცია ეს ინდაურის ხორცის გაკეთება მაგ დღეს და ნუ ასე ვთქვათ ძალიან კარგად ჩაჯდა ანუ ეს ინდაურის ბაჟე აჭარულთან ერთად და სხვა შორის ძალიან გემრიელია, აი ძალიან უხდება. ქართული სამზარეულო აღმოჩენა იყო შუშანა ჰაინცესთვის. ის რესტორნის მიმტანია და იქ მისულ სტუმრებს უკვე საქართველოზე უყვება. ხშირად მეკითხებიან რა არის ჩიზბოუთი. მე ვპასუხობ, რომ ეს ყველით სავსე ნავია, რომის ძალიან ჰგავს პიცას, მაგრამ ბევრად მეტი ყველი აქვს. მერე საქართველოზეც მეკითხებიან, მე თვითონ ბევრი არაფერი ვიცოდი საქართველოზე. ახლა კი სტუმრებს ვეუბნები, რომ ქართველებს ძალიან კარგი ღვინო აქვთ და ჭამა უყვართ. ჩვენი სტუმრები ხშირად ბრუნდებიან, ხან მარტო, ხანაც მეგობრები და ოჯახის წევრები მოჰყავთ.
დავითაშვილების მომდევნო გაჩერება კალიფორნია იქნება. დასავლეთის სანაპიროზე მისულ სტუმრებს ხაჭაპურის სხვა სახეობებთან ერთად ორიგინალური თევზის ჩიზბოუთის დაგემოვნება შეეძლებათ. ნანა საჯაია, ამერიკის ხმა, ნიუ-იორკი. მადლობა ამერიკის ხმას და ნანა საჯაია. საქმის კურსი დღეს ამით დასრულებულია. ხვალ შევხვდებით ერთმანეთს, რა თქმა უნდა, ისევ ტევ პირველზე. დროებით.